მოგესალმებით ყველას, ეთერში ერაგი თავისუფლების მორიგი გამოშვება და ჩვენ აწი ამ ფორმატით გავალთხოლმე ეთერში, ანუ 9:00 საათით ადრე დაიწყება ხოლმე ჩვენი გადაცემა 7:00-ზე. თემა, რომელზეც დღეს მინდა მე თქვენ მოგიყვეთ, არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მინდა რომ ასე ვთქვათ ყურადღებით მომისმინოთ და ერთგვარი რავი, თუნდაც დისკუსია წამოვიწყო მათ შორის ამ თემაზე და თემა ასქვია ასეთი, ანუ ადამიანის მიერ თავდაცვის უფლება. Ანუ ჩვენი კანონიც და პრინციპში რა ვიცი ალბათ ნებისმიერი ქვეყნის კანონმდებლობა ცნობს ამ უფლებას ასე თქვა და ადამიანს აქვს უფლება დაიცვას თავისი თავი ნებისმიერი ტიპის ძალადობისგან ხო რა ვიცი დაღაჭაღება ქურდობა ასე შემდეგ და ასე შემდეგ მაგრამ უყურეთ ანუ რა აზრი აქვს უფლებას თუ ადამიანს არ აქვს ანუ საშუალება რომ ეს უფლება გამოიყენოს ხო აი რა ვიცი ხა ისეთი ბავშვური მაგალითი რომ მოვიყვანო წარმოიდგინეთ რომ თქვენ გაქვთ უფლება მგზავრობის მაგრამ არ გაქვთ უფლება რომ ისარგებლოთ მაგალითად სატრანსპორტო საშუალებებით ხო ანუ ქვეყანას ხო ვერ დატოვებთ რეალურად ანუ საზღვრამდე რაღაცნაირად ხომ უნდა მიხვიდეთ არა ვიღაცა შეიძლება ქონდეს საკმარისი ფიზიკური ძალა იმისთვის რომ ფეხით მიაღწიო საზღვრამდე საზღვარი გადაკვეთოს და ასე თქო გააგრძელოს გზავრობა მაგრამ ნუ დიდი რაოდენობა ადამიანების ამის საშუალება არ აქვს ზოგს უბრალოდ ფიზიკურად საშუალება არ აქვს თავდაცვაში არის ზუსტად იგივე მდგომარეობა თუ ადამიანს ცდომა არ აქვს ტექნიკურ საშუალებებზე რაც მას აძლევენ საშუალებას რომ თავი დაიცვას ხო მაშინ ის არის შეზღუდული პრაქტიკულად საკუთარი ფიზიკური შესაძლებლობებით კარგი ფიზიკური ფორმა ანუ ფიზიკური ძალა ორთაბრძოლების ცოდნა და ასე შემდეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი და შურს ადამიანების ვინც თქვა ყველაფერს მას ფლობენ განსაკუთრებულად იმ ადამიანებს ვინც ანუ ორთაბრძოლის ფლობენ და ასე თქვა რა ვიცი ხო შავი კამარი აქვს კარატეში ძიუდოში თუ ასე შემდეგ ანუ იმიტომ რომ ძალიან დიდი შრომა არის ამისთვის საჭირო მაგრამ შრომის გარდა არის საჭირო კონკრეტული ფიზიკური მონაცემები გარკვეული რა ნაწილი მოსახლეობის უბრალოდ ეს ფიზიკური საშუალება მათ არ აქვს რომ დაეუფლონ ასეთი ასე თქვა ტექნიკური საშუალებების გარეშე საკუთარი თავის დაცვას არსებობს პროცენტი მოსახლეობის რომელიც უბრალოდ ანუ შეზღუდული არის ასე თქვა თავის შესაძლებლობებში და იმათ საერთო წარმოუდგენელია ხო რომ ფიზიკური ძალის საშუალებით მათ ამ საკუთარი თავი დაიცვან და ყველაზე ეს მოწყვლად კატეგორიას წარმოადგენენ ადამიანების რომელსაც არანაირი საშუალება არ აქვს საკუთარი თავი დაიცვან ხო და ამიტომ თუ ჩვენ ამ ადამიანებს არ მივეცით ის ტექნიკური საშუალებები რა ტექნიკური საშუალებებიც აქვს მეორე მხარეს ამ შემთხვევაში ხო ვთქვათ კრიმინალს ხო ანუ იმ ადამიანებს ვინც თავის პრობლემების გადაწყვეტას ხედავენ სხვა ადამიანებში ძალადობაზე ხო მაშინ ჩათვალეთ რომ ხო გინდა ქონია ეს უფლება და გინდა არა ანუ ეს უფლება რჩება გამოუყენებელი აქედან მე მიდივარ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ხო ეს მნიშვნელოვანი თემა ხა საქართველოსში ყოფს მოსახლეობას ძირითადად სამ ნაწილად ანუ გულისხმობ იარაღის დარების უფლებას ხო ანუ ყველაზე ეფექტური თავდაცვის საშუალება არის ცესასროლი იარაღი ჯერ ტექნიკა იმენად შორს წავიდა რომ შექმნას არალეტალური საშუალებები რომლებიც იქნება ისეთივე ეფექტური პრაქტიკულად გარანტირებულად ეფექტური როგორც ცესასროლი იარაღი როგორც კი ეს საშუალებები გაჩნდება დამერწმუნოთ რომ აბსოლუტური უმეტესობა ადამიანს აიჩევენ არალეტალურ ან ნაკლებად ლეტალურ საშუალებებს ვიდრე ცესასროლი იარაღს იმიტომ არავის არ უნდა თუნდაც ცამდე მართალი იყოს ადამიანი ვინმე ეს ასე თქო ციცოცხლის გამოასალმოს ეს ღამის кошმარი არის პრაქტიკულად ნებისმიერი ადამიანისთვის რა გარემოებებიც არ უნდა იყოს თუნდაც თქვენ იყოს ცამდე მართალი თუნდაც იყოს არჩევანი ანუ თქვენსა და მაგას შორის მაინც უმეტესობა ადამიანებისთვის ეს საშინელი სიტუაცია, кошмарული სიტუაცია, როგორც ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, ასევე იურიდიული თვალსაზრისით, რა ვიცი, იგივე ხარჯების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეგ ნიშნავს, რომ ანუ რა ვიცი, ხანძლის სამართლებრივი დავაში ჩაერთობით და ყველანაირ ზარალს ნახავთ პრაქტიკულად ამ პროცესში, თუნდაც ხო გეუბნები თქვენ იყოთ სამდე მართალი. ეს არის ასე ვთქვათ რეალობა იმ საზოგადოების და იმ საზოგადოების მოწყობის, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ. ხო და წარმოიდგინეთ ახლა ანუ როცა შევლაპარაკობთ ამ თემაზე ანუ გამარჯვები არსებობს სამი ჯგუფი საქართველოში ანუ პირველი ჯგუფი არის ესეთი ანუ მოიცა კაცო ხა იარაღები რატო უნდა მიცეთ ადამიანებს ისა ქვია დახოცავენ ერთმანეთს და ანუ ყველა გიშს ექნება იარაღი ანუ ამ კატეგორიას თავი დავანებოთ მე მოდის მეორე კატეგორია ისინი პრინციპში თანახმა არიან რომ ადამიანებს უნდა ქონდეთ ცნობა იარაღებზე ოღონდ და მე იწება ანუ უნდა მოხდეს ეტაპობრივად ეს ყველაფერი ვიღაცას უნდა ქონდეს ვიღაცას არ უნდა ქონდეს და ამ შემდეგ და ამ შემდეგ და არის მესამე ჯგუფი რომელშიც მათ შორის მე ვარ გაწევრიანებული რომელიც ვიძახი რომ ადამიანის თავის დაცვის უფლება, მათ შორის იგულისხმება ტექნიკური საშუალებებით, მათ შორის ცესასროლი იარაღით, არის ბუნებრივი უფლება ნებისმიერი ადამიანის და ეს უფლება არ შეიძლება რომ იყოს შეზღუდული. არ შეიძლება რომ არსებობდეს რაიმე წინაპირობა, მithumetes არ შეიძლება არსებობდეს ის მოცებულება, რომელიც ახლა გვაქვს ჩვენ საქართველოში, სადაც თავდაცვა არის პრაქტიკულად პრივილეგია ჩინოვნიკების, თანამდებობის პირების, გარკვეული კატეგორიის სახელმწიფო მოხელეების, ასევე ასე ვთქვათ, მდიდარი ადამიანებისთვის, რომელსაც აქვს საშუალება რომ კონდეთ ავდეთ ფიზიკური დაცვა და ამაში ფული იხადონ, ხოლო დანარჩენი მოსახლეობა არის პრაქტიკულად დაუცველი, იმიტომ რომ ის თავდაცვის საშუალებები რა ჩვენ გაგვაჩნია
არის ლეგალიზებული, ანუ მათი თარება შეუძლებელი არის, ანუ პრაქტიკულად სახლიდან ვერ გავაქვს და ნიშნავს, რომ ანუ ხო, ეს უფლება თავდასხმის შემთხვევაში არის მიუწვდომელი და არის კიდე მეორე ნაწილი პრობლემის, რაც გულისხმობს, რომ მეორე რა მოხდება, როდესაც ეს თავდასხმის აქტი ასე თქვა შედგება, ანუ რა მოყვება ამას ყველაფერს, ამაზე ცოტა გადაცემის ბოლოსკენ მოგიყვებით თქვენ. ესე იგი, უყურეთ ახლა, ანუ რატო არ ვეთანხმები მე პირველ ორ კატეგორიის ადამიანებს, ანუ გიჟებს რაც შეეხება, ანუ გიჟები ისედაც თუ არსებობენ ალბათ ცირე პროცენტის საზოგადოების არიან ესეთი, ნუ რა ვიცი, სოციოპატები პათოლოგიური, ანუ ისა ჩვენ გიჟებად მოიხსენიებთ, ვინც ასე თქვა, ანუ ძალადობა მათი ჩვეულებრივი ქცევის ასე თქვა სტილი არის და მასში ისინი არანაირ პრობლემას არ ხედავენ, ანუ ასე თქვა ამ ძალადობაში, რაც ჩვეულებრივი ადამიანისთვის რა თქმა უნდა ეს დიცტესთან არის დაკავშირებული და მაქსიმალურად ხოლმე ჩვენ ვარიდებთ შხულს, ვარიდებთ პირისპირებას, სიტუეს, ფიზიკურს, ნუ არის კატეგორია ადამიანებისთვის, ვინც პირიქით, ანუ რა ვიცი, ამ ძალადობით ასე თქვა ცხოვრობს, ხო, ანუ მაგათ პირობით და ჩვენ ვეძახით გიჟებს. ანუ ეს გიჟების კატეგორია რო ავიღოთ, ხო, რაღაც ცირე პროცენტი, ხო, ნებისმიერი საზოგადოების არ აქვს მნიშვნელობა ჩვენ საქართველოს ლაპარაკობთ თუ შვეიცარიაზე. ეს პროცენტი მოსახლეობის ისედაც კანონ გარეშე არის, ანუ მათზე ხა კანონები და აკრძალვები და ისა რა ქვია წესები არაღის ბრუნვის შესახებ, მათ ისედაც არ აინტერესებს. გარდა ამისა, ხო, წარმოუდგენელი ეხლა იფიქრო, რომ ლეგალიზაცია რომ მოხდეს იარაღის, რომ რა ვიცი, ეს ხალხი გავარდება და დაიწყებენ ათასობით და ათასობით ლარის გადახდას ცეცასრულ იარაღში. ეს ესეთი რაღაცა არ მოხდება, ანუ წყარო იარაღის, ანუ იმ ტექნიკური საშუალებების, რომლებსაც ისინი იყენებენ ასე ვთქვათ ძალადობისთვის, არის აბსოლუტურად სხვა და წყარო რომელიც ასე ვთქვათ წარმოადგენს ანუ ამ ტექნიკური საშუალების წყაროს ჩვეულებრივი კანონმორჩილი მოქალაქეებისთვის, არის აბსოლუტურად სხვა. ანუ მათი ერთ ჯამში მოქცევა არის სისულელე, ეგ უბრალოდ წარმოუდგენელია და არასწორი არის. ამიტომ ხო, რავი, ეგრე არის, ანუ თუ რაღაცა ნაწილი პროცენტი მოსახლეობის ანუ მზად არის რომ წავიდეს ძალადობაზე, ეს პროცენტი ყოველთვის იქნება და ჩვენ ახლა დაუშვებთ იარაღს თუ არ დაუშვებთ, მაგას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. მნიშვნელობა აქვს მხოლოდ იმ ჭრილში ამ საკითხის, რომ ჩვენ როგორც მინიმუმ, ანუ იმ ადამიანებს, ვინც მათი მსხვერპლის კატეგორიას განეკუთვნება, ერთ საფეხურზე დავაყენებთ მათ და ანუ თანაბარ საშუალებებს მივცეთ. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ჩვენ გვაქვს განგზალავი კანონები, ნიშნავს, რომ ჩვენ იმ მოქალაქეების კატეგორიას, რომლებიც პოტენციური მსხვერპლიანიან, აი ამ ასე თქვა ჭალებში გიჟების, ასე თქვა მოწყვლა მდგომარეობაში ვაყენებთ, იმიტომ რომ ეუბნებით, რომ თქვენ არ გაქვთ საშუალება, არ გაქვთ უფლება კონდეთ ის, რაც ამათ აქვთ და მოდი მოგვანდეთ ჩვენ, ანუ სახელმწიფო მას იძახის, მოგვანდეთ ჩვენ შენი დაცვა და მანდ ამ ფუნქციაში, ანუ სახელმწიფო მუდმივად იჭრება, ანუ იჭრება ნებისმიერი სახელმწიფო, იქნება ეს ამერიკა თუ რაღაც, იმიტომ რომ არა, ფიზიკურად შეუძლებელია უბრალოდ ჩვენ ყავდეთ ესეთი პოლიციური სამსახური, რომელიც დანაშაულის პრევენციას მოახდენს იმდენად ეფექტურად, ასე ვთქვათ, რომ ადამიანი იტყვის, რომ კი ბატონო, მე შემიძლია უარი ვთქვა საერთოდ, ანუ ჩემი თავის დაცვაზე და რა ვიცი, მივანდო ეს ფუნქცია მთლიანად სახელმწიფოს. პრევენციის მექანიზმები არის ყოველთვის, ანუ გარანტია იმისა, რომ დანაშაულის გახსნა მოხდება და დანაშაულის დასჯა და აი მან სწორედ, ანუ ყველაზე მაგრად ასე ვთქვათ, მოიკოჭლებს ხოლმე სახელმწიფო, იმიტომ რომ ამას ვის ვერუსულოყობს. ეს არის ყველაზე ეფექტური პრევენციის მექანიზმი, რომელიც არსებობს და რომელსაც ისინი მაინდამაინც კარგად ასე ვთქვათ არასრულებენ. მეორე კატეგორიას რაც შეეხება ადამიანებს, რომლებიც იძახიან კი, მაგრამ და მეორე შემდგომ რაღაცებს ამას ამატებენ, ანუ წარმოიდგინეთ ისეთი რაღაც, ანუ ეხლა სანამ მე ეს განაცემა მიყვას, ანუ ვიღაცას ფიზიკურ შეურაცხყოფას მიაყენებენ, ვიღაცას სიტყვიერ შეურაცხყოფას მიაყენებენ, ვიღაცას დაჩაგრავენ, ვიღაცას გაუპატიურებენ, ვიღაცას დააყაჩაღებენ, ვიღაცას მოკლავენ. ხო, ანუ სანამ ჩვენ აქ ვიძახით, მაგრამ ანუ ეს ხალხი, ანუ ჩვენი საზოგადოების წევრები ხდებიან მსხვერპლი და შაულის. ისე რომ მათ ასე თქვა იმის გამო რომ მათ ასე თქვა უარი აქვს ნათქვამი იმაზე, რა ქვია, აი ამ უფლებაზე ასე თქვა საკუთარი თავი დაიცვან. ხო, იმიტომ რომ ვიძახით, თუ ეს უფლება არსებობს, მაგრამ მას ვერ ასრულებს, რა ვიცი, გინდა ქონია ეს უფლება, გინდა არა, ხო, რა აზრი აქვს ამას ყველაფერს. წარმოიდგინეთ, რომ არის მაგალითად, რა ვიცი, მარტოხელა ქალი, რომელიც თქვა ყოფილ ქმარს ქმის ასე თქვა ძალადობის მუქარის ქვეშ ცხოვრობს და ანუ არსებობს უამრავი მაგალითი, შემიძლია დავასახელო, როდესაც ეს შემთხვევები დადგა, მოხდა ამის ასე თქვა როგორ გითხრათ, ანუ რეპორტინგი, ანუ ცნობილი გახდა სამართალდაოცვა სტრუქტურების შესახებ, რომ ესეთი მუქარები არსებობს, ანუ საბოლოოში არანაირი რეაგირება ამაზე არ მოყვა და დასრულდა ეს ყველაფერი, ანუ სიკვდილით ასე ვთქვათ და ის ადამიანი, ვისაც ემუქრებოდნენ, ამ ადამიანმა აღასრულა თავისი ასე ვთქვათ და საბოლოოში, ანუ სიცოცხლე ჩვენ დავკარგეთ, ხო? ანუ წარმოიდგინეთ ახლა, რომ აი ესეთ მდგომარეობა არის, ასეთ მდგომარეობაში არის ბევრი რაოდენობის ადამიანები და ჩვენ ვიძახეთ, რომ კი, მაგრამ დავიცადოთ რა, ანუ რაღაც ჩააბაროს რაღაც გამოცდები და ასე შემდეგ. წარმოიდგინეთ, მაგალითად, ამ შეხედეთ ამ პრობლემას სიტყვის თავისუფლების ჭრილში. ანუ ჩვენ არავის არ ვაძლევთ უფლებას, რომ ისინი ლაპარაკონ, ან რა ვიცი, Facebook-ზე პოსტები წერონ, ან თავისი აზრი გამოთქვან და მე ვიძახეთ, რომ იცი რა, აი კი აქვთ ახლა უფლება, რომ ილაპარაკონ, მაგრამ მოდი ჩააბარონ გრამატიკის ტესტი, ან მოდი ჩააბარონ ტესტი, რომ ენა არებ მევა, ან რაღაც ეგეთი რაღაცეები, ხო?
ანუ წარმოუდგენელი, ანუ ჩემთვისაც ზუსტად ესე არის წარმოუდგენელი. მე მესმის ამ კატეგორიის ხალხის პოზიცია, ანუ მათ ეშინიათ რომ რაღაცა რისკები და რაღაცა საშროებები მოყვება ამას ყველაფერს, მაგრამ ანუ საბოლოო ჯამში მე მაინც გონია რომ ეს ყველაფერი არის სტერეოტიპი და არაფერი განსაკუთრებული აქ არ მოხდება უბრალოდ. ხდება ის მხოლოდ რომ ანუ კონკრეტული რაოდენობა ადამიანებს არ აქვს საშუალება რომ საკუთარი თავი დაიცვან. ანუ ნებისმიერი დაბრკოლება აქ, ნებისმიერი დაგვიანება ნიშნავს რომ ანუ მსხვერპლის რაოდენობა, რომელიც ზარალდება კრიმინალისგან, მხოლოდ გაიზრდება. თუ საზოგადოებას ამასთან დაკავშირებით არანაირი პრობლემა არ აქვს და ის იძახის რომ ვაიმე რაღაცა არ მოხდეს და ეს ხალხი, ანუ ეს ხალხი გააგრძელოს, ანუ ეს მსხვერპლის რიცხვი მხოლოდ გაიზრდება, ანუ ჩემთვის ესეთი რაღაცა არის, ესეთი მოცემულობა არის მიუღებელი აბსოლუტურად. ანუ მე ვთვლი ხო გეუბნებით რომ ანუ თავდაცვის უფლება არის ძირითადი უფლება ადამიანის, როგორც არის გადაადგილების თავისუფლება და ასე შემდეგ და ეს უფლება ხო გეუბნებით უნდა იყოს მხარდაჭერილი შესაბამისად. ანუ ადამიანებს უნდა ქონდეთ წვდომა ტექნიკურ საშუალებებზე, როგორც მინიმუმ იგივე ტიპის ტექნიკურ საშუალებებზე, რა ტექნიკურ საშუალებებზე წვდომაც აქვს კრიმინალს ამ შემთხვევაში, ხო, ანუ იმ ადამიანების, ვინც ძალადობას ახორციელებენ ამ ჩვეულებრივ ადამიანებზე. აქ ახლა საქართველოში გარკვეულწილად უნიკალური სიტუაცია არის, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენთან ახლა ბევრი ომი იყო, ანუ რა ვიცი, სამოქალაქო არეულობა იყო, სამოქალაქო ომი იყო და ამის შედეგად, ანუ ძალიან დიდი რაოდენობის არალეგალური იარაღი დაილექა ანუ მოსახლეობაში. ეს არალეგალური იარაღი როგორც ცუდმიზნებს ემსახურება, ანუ რა კრიმინალის ხელში არის, ასევე რა ნორმალური ადამიანების ხელში არის, უბრალოდ რა შენახული აქვს და ანუ რეგისტრირებული არ არის და ავტომატურად არალეგალური იარაღში გადის. ეს იარაღი არის მეტწილად ანუ სამხედრო, ასე ვთქვათ, ანუ საბრძოლო იარაღი, ანუ ეს არის ავტომატები, თქვი, ამქვევები, შაშხანები. ეხლა მაგალითად თუ ჩვენ ლაპარაკობთ ბრიტანეთზე, ხო, იქ შეიძლება ტიპიური ბანდიტური დაჯგუფება იყოს შეარაღებული, მაგალითად გადაჭრილი თოფებით ან რაღაც თვითნაკეთი პისტოლეტებით ან ესეთი რაღაცებით, იმიტომ რომ ესეთი, ასე ვთქვათ, წვდომა იარაღზე შეზღუდული არის გარკვეულწილად, ხო, მაგრამ თუ ჩვენ ლაპარაკობთ ანუ საქართველოზე, ხო, ანუ დიამეტრალურად განსხვავებული სიტუაცია ეგ ოქანო, ყველაზე ესეთი პატარა ბანდიტური დაჯგუფებას შეიძლება ქონდეს წვდომა ანუ საბრძოლო იარაღზე და ანუ აქედან გამომდინარე, ხო, ხვდებით თქვენ ახლა თუ აქეთ ესეთი სიტუაცია გვაქვს და მეორე მხარეს ჩვენ გვაქვს ვაიმე მანქანაში არ ჩადო, ვაიმე სახლიდან არ გაიტანო, ვაიმე ის არ გააკეთო, ვაიმე ეს არ გააკეთო. ანუ საბოლოო ჯამში ეს ნაწილი, ეს მხარე, ანუ ადამიანების, ხო, ჩვეულებრივი ადამიანი აბსოლუტურად დაუცველი არის. ამას გინდა მიეცეთ თავდაცვის უფლება, გინდა ნუ მისცემ, ანუ შედეგი იქნება ანუ ნული ამ შემთხვევაში რა, ეს ჯგუფი დარჩება მოწყვლადი. აქ ყველაზე საინტერესო ის არის პრინციპში, რომ ანუ ნებისმიერი სახელმწიფო, რომელიც ზრუნავს თავის ადამიანებზე, ხო, ფუნქცია უნდა იყოს ის, რომ მისცეს ამ ადამიანებს ეს საშუალებები, მაგრამ ეხლა ჩვენ ცხოვრობთ ეპოქაში, რომელიც არის ანუ ზრუნველი მთავრობის ეპოქა არის. ანუ მთავრობა იძახ თავ სახელმწიფოს, ანუ სახელმწიფო იძახის, რომ დათმეთ თქვენი უფლებები, დათმეთ თქვენი თავისუფლებები, მოიხსენით პასუხისგებლობა და მომეცით ეს ყველაფერი მე, ასე ვთქვათ, და მე მივხედავ ამას. და ნუ სამწუხაროდ, რა ვიცი, ბევრი ადამიანი ამას, ასე ვთქვათ, თანხდება. მე მესმის, რომ ქვეყნები განსხვავდება ერთმანეთისგან, სადღაც უსაფრთხოების, ხა, უსაფრთხოება, ხო, ანუ ეს იგივე მასლოუს პირამიდა რო ავიღოთ, ხო, საჭიროებების, ანუ ერთ-ერთი თავარი ის არის, ხო, ანუ ადამიანს ჭირდება უსაფრთხოება. ანუ მის სიცოცხლეს საფრთხედეს, მის სიცოცხლეს და ჯანმრთელობა საფრთხე არ უნდა ემუქრებოდეს, რომ იმან შეძლოს, ასე ვთქვათ, ნორმალურად ცხოვრება, ხო? ანუ ზოგ საზოგადოებაში ეს პრობლემა ნაკლებად არის გამოხატული, ზოგ საზოგადოებაში ეს პრობლემა უფრო მკვეთრად არის გამოხატებული, ანუ სადღაც კრიმინალი მეტია, სადღაც კრიმინალი ნაკლებია. სადღაც კრიმინალი მეტი არის, ხო, ასე ვთქვათ, იქ თავისთავად ხადი, ანუ მოთხოვნაც მეტი უნდა იყოს, მაგრამ სამწუხაროდ ეს ხშირ შემთხვევაში საზოგადოების მხრიდან ფორმულირდება არა იმ ჭრილში, რომ მოგვეცით ჩვენ უფლება თვითონ დავიცვათ საკუთარი თავი, არამედ პირიქით, ანუ უფრო მეტ, ასე ვთქვათ, ძალაუფლებას აძლევენ სახელმწიფოს, მიუხედავად იმისა, ხო, გეუბნებით, რომ იმის და მიხედვით, როგორ არის მოწყობილი სამართალდაუცემი სისტემა ნებისმიერ ქვეყანაში, მას არ შეუძლია დაიცვას ყველა, ანუ საშუალოდ ითვლება, რომ 255 ადამიანზე უნდა მოდიოდეს ერთი პოლიციის ერთი სამართალდამცავი, ანუ ეს არის საშუალო სტატისტიკური მაჩვენებელი, ანუ ქვეყნების მიხედვით. და ხო იგულისხმება, რომ ხა ამაზე მეტი როცა არის, ეგეც ცუდი არის, იმიტომ რომ ვიცი, ბევრ ხარჯში გამოიხატება და სხვა რაღაცეებზე მეტყველებს, ამაზე ნაკლები თუ არის, შესაბამისად დასვის ხარისხი საზოგადოების სამართალდამცავების მხრიდან ისეთი მაღალი არ არის, ანუ 255 ადამიანზე, ანუ ერთი პოლიციის ოფიცერი. ხო, მე მგონი არ მეშლება, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში, ანუ რა ციფრის არ უნდა თქვა, რა წელიც არ უნდა თქვა, ანუ თქვენ DSS-ს უნდა გადაამოწმოთ, რომ მე ადამიანი ვარ, გადაცემა ლაივში მიდის და შეიძლება უბრალოდ რაღაც მექანიკური შეცდომა დაუშვა, მაგრამ ანუ მე ეს ციფრი მახსოვს და მგონია, რომ ამ შემთხვევაში არ ვწდები. ეხლა რა შეიძლება, ეხლა წარმოიდგინეთ, ეხლა კიდე საქართველოსნაირი ქვეყანა, ხო, ანუ ჩვენი რეალიები, ხო, ანუ
საზოგადოების მხრიდან ხდება ფორმირება რაღაცა მოთხოვნების, ანუ რაღაცა საფრთხეები არის, მაგალითად სარკეების ქურდობა, გახშირებული ავტოავარიები, ან სახში შეღწევები პირობითად, ხო? ნუ ეს ავტოავარიები და ეს ქურდობა და რაღაცა ეს პრობლემა არის, რომელიც ანუ საკმაოდ სერიოზულად დგას საქართველოში, ხო? შემდგომ ანუ ეს მოთხოვნა, ასე ვთქვათ, ადის ზევით, სადაც ხდება უკვე ამ მოთხოვნების დამუშავება და შემდგომ ანუ საველე დონეზე, სადაც თვითონ ეს გაონძიებლები პოლიციელები მოქმედებენ, ხდება ამის ჩაშვება, კონკრეტული იგივე კანონების, ძალების, ნორმატიული აქტების და პოლიტიკის კების სახით და ხდება უკვე ამის აღსრულება, ხო? ეს სისტემა თვითონ უკვე გარკვეულწილად ხარვეზიანი არის, იმიტომ რომ იქ ზევით დამუშავება რო ხდება აბსურდული დავალებების სახით ჩამოდის ხოლმე ქვევით, ხო? მაგალითად ამერიკა ავიღოთ, მოხდა რაღაცა მასშუტინგი, ანუ ვიღაც გიჟმას თქვა სროლა ატეხა და რა ვიცი და 10 ადამიანი დაჭრა ან მოკლა და გამოიყენა 15 ტიპის იარაღი და ეს ინფორმაცია ავიდა ზევით და იქიდან ჩამოვიდა, მოდი აგზავნოთ 15-ები, მიუხედავად იმისა, რომ 15-ის გარდა არსებობს რა ვიცი 30 სხვა იარაღი იგივე დანიშნულების, ანუ მოდელს და მარკას ამ შემთხვევაში არ მნიშვნელობა არ ქონდა, მაგრამ ნუ რატომღაც ჩათვალეს, რომ აი ესეთი ესე შეიძლება ეს პრობლემა მოგვარდეს და ეს ახასიათებს, ანუ ნებისმიერ სამართალდამცავ სისტემას არ აქვს მნიშვნელობა, ხო გეუბნებით, ეს იქნება ევროპა, ეს რა ლათინური ამერიკა, აზია თუ საქართველო. ხო და წარმოიდგინეთ ახლა კიდე რომ ეს იქიდან ანუ პოლიტიკების და ბრძანებების დიდი ნაწილი საერთოდ არ ეხება სამართლის დაცვას და საერთოდ არ ემსახურება ანუ ასე ვთქვათ მოსახლეობის უსაფრთხოების უზრუნველყოფას, ხო, ეს პირბადეები, ეს კომენდანტის საათია, ეს რაღაც უგაზრო რაღაცეები, ხო? ანუ ეს რესურსი, ეს ძვირადღირებული რესურსი, ხო, ანუ ამ შემთხვევაში პოლიციური სამსახურების იხარჯება რაღაცა დავალებებში, რომლებიც პირდაპირ და უშუალოდ არ ემსახურება ანუ მოსახლეობის ასე ვთქვათ უსაფრთხოების დონის დაცვას, რა ვიცი, ამაღლებას თუ როგორ გნებავთ, ხო? საბოლოო ჯამში ვიღებთ იმას, რომ სისტემა მუშაობს არაეფექტურად. სისტემის მუშაობის არაეფექტურობა გამოიხატება კიდე იმაში, რომ მე ხა ეხო გეუბნებით, რო უყურებ ამ მოსამართლეების გამოკითხვებს ხოლმე და რა შეკითხვებს რო პასუხობენ და ისეთ რაღაცებს იძახიან, ანუ ხდები რომ ადამიანებს სამართლის საფუძვლებშიც საკმაოდ ბუნდოვნად ერკვევა, მიუხედავად იმისა, რომ მე თვითონ იურისტი არ ვარ, უბრალოდ სულ მქონდა ხოლმე შეფერსული იურისტებთან მუშაობდი, ანუ ჩემთვისაც კი გასაგები ხდება, რომ მან რაღაც სერიოზული ჩავარდნები აქვს მათ ასე ვთქვათ თავისი საკითხის ცოდნაში და წარმოიდგინეთ, რომ ესეთ ადამიანს რომ მიუვიდეს, ანუ თავდაცვის შემთხვევაში და ანუ ჩინ არსობრივი განხილვის მომენტი დადგეს, ხო? ანუ შეძლებს რომ ის ასე ვთქვათ ამის ყველაფრის გარკვევა, ამ ყველაფერში გარკვევას და სამართლიანი გადაწყვეტილების ასე ვთქვათ გამოტანას, რა დრო დაჭირდება სასამართლოში რომ დადგინდეს ვინ იყო მწყანი, ვინ იყო მართალი, ხო? რამდენად ობიექტური იქნება და ეფექტური იქნება გამოძიება, ხო? რამდენად ასე ვთქვათ, ხო, ეს ყველა პროცესუალური ნორმა იქნება დაცული, ხო? ასე ვთქვათ, ან რამდენად ყველა მხარის ინტერესი იქნება დაცული, ხო? იმიტომ რომ ამ ჩვენ ერთის ხრი ვაძლევთ ამ ადამიანებს, ანუ ამ თავდაცვის საშუალებას, მაგრამ მეორეს ხრი ჩვენ ასევე უნდა უზრუნო ყველა იმ შემთხვევის და ეს შემთხვევა ბევრი ნამდვილად არ იქნება დამრწმუნდა, ანუ შეუძლებელი ადამიანები მაინც თავის ბუნებით ასე ვთქვათ არიდებენ თავის თავს ესეთ კონფლიქტურ სიტუაციებში ყოფნას, გარდა იმ შემთხვევებისა თუ მათ არ გარანტია რომ ეს შემთხვევა არ იქნება გამოძიებული. ანუ მაგალითად მე თუ ვეჭხუბე ვიღაცა და ვცემე ვიღაცა რესტორანში და პოლიციელს დაეზარა საქმის აღძრა ამაზე და ისიც რა რავი ხელი ჩამოართვით და დაიშალეთ, ხო? თუ ესეთი რეაგირება მოხდება შემთხვევებზე, მაშინ ეს ადამიანი წავა და კიდე ერთხელ იჭხუბებს, იმიტომ მას ეწოდინება, უკვე შემდეგში შეიძლება ვიღაცას დაარტყას თავში, ადამიანი გაითიშოს, დავარდეს ძირს, დაარტყას თავი და გარდაიცვალოს, ხო? ანუ ამით ასე ვთქვათ, სხვადასხვა თუ აღწდები ამ სახელმწიფო ოდით სამსახურის დასმა შეიძლება იყოს ნათქვამი, რომ აბსოლუტური უმეტესობა მოძრაობის წესების დარღვევის ხდება რეაგირების გარეშე. ანუ თუ ჩვენ ხედავთ რაღაც დარღვევაზე რეაგირება არ ხდება, ადამიანი ეჩვევა, მაგრამ ეს პასუხისგებლობა მის ქცევაზე ასე ვთქვათ არ ხდება და მიდის იმ რისკზე და ამ დარღვევას ასე ვთქვათ ჩაიდენს. მიუხედავად იმისა, შეიძლება ამას მოყვეს ავარია თუ არა, უმეტეს შემთხვევაში არაფერი არ მოყვება, მაგრამ რაღაც რაოდენობა შემთხვევებში ამას მოყვება ავარიები, მოყვება მსხვერპლი და შედეგად ჩვენ გვაქვს სტატისტიკა, რომ ანუ ასე ვთქვათ საშინელი მდგომარეობა გვაქვს, ასე ვთქვათ მსხვერპლის მხრივ, რომელიც ანუ წარმოიქმნება ალბათ არასწორი სიტყვა არის იმ ავარიების შედეგად, რაც ჩვენ გზებზე ხდება. ამიტომ ხო გეუბნებით, ეს ასე ვთქვათ თავდაცვის უფლება შედგება ბევრი კომპონენტისგან. ეს არის მათ შორის ტექნიკური საშუალებების ხელმისაწვდომობა, ადეკვატური სისტემა, რომელიც უზრუნველყოფს მათ სწრაფ განხილვას, იმიტომ რომ გადავადებული მარსაჯულება, ანუ ჩათვალეთ რომ არახსრულებული მარსაჯულება არის, ეს გამოთქმა ანუ ბევრისთვის თქვენთვის ანუ ნაცნობი უნდა იყოს. და საბოლოო ჯამში ასე ვთქვათ, ხო, უნდა ნება უნდა არსებობდეს, ასე ვთქვათ, რომ ჩვენ კი არ მოუწოდოთ ადამიანებს ესეთი გადაწყვეტილებაც მაგ მე საკითხული, სადაც მოსამართლე მოუწოდა ადამიანს, რომ შენ კი არ უნდა დაგეცვა შენი თავი, არამედ უნდა გახსეულიყავი და შველისთვის შველა გეთხოვა სხვებისგან, ხო? ანუ ესეთი რაღაცები კი არ ხდებოდეს, არამედ ჩვენ ჩავაბეტონოთ ჩვენ ასე ვთქვათ ტვინებში, რომ ანუ შეიძლება ადამიანებს ზალადობა და მათ სრული უფლება აქვთ, ანუ დაიცვან საკუთარი თავი ნებისმიერი ტიპის ზალადობისგან და ეს არ უნდა იყოს ასე ვთქვათ ახმული საზოგადოების მიერ, როგორც რაღაც
ragazza ciudi, chi ciudi ero es ragazza xteba, ma ram gazile bit pro ciudi ari tu es aset kvat mskopis raodenoba ikseva, izrdeba am zaldobis aktebis shedegat da amaze arane reagireba xteba da ragazza tipis zaladobebi es ragaz pekhshi dajrebi es mankanis datskhrilobi da es restoranshi tsemebi da skolashi dajrebi ukve chveulebrivi movlenebi xteba, anu chveni aset kvat qovldgiuri tskhovrebis da aranair protests ukve chvenshi aset kvat aritsvebs kho geunobit da natsili natsilobriv es xteba კიდევ ერთხელ გამეორდება, იმიტომ რომ ის ძვირად ღირებული, მათ შორის სასამართლო რესურსი, მათ შორის პოლიციური რესურსი იხარჯება რაღაცა აბსურდულ დავალებებზე და არ ხმარდება იმას, რაც არის ყველაზე მთავარი, ანუ საზოგადოებრივი წესრიგის დაცვა, ასე ვთქვათ. დაც ხო გეუბნებით, ეხლა რასაც თქვენ ისმენთ ეხლა ჩემგან, ანუ წესით ყველა უნდა დამეთანხმოთ, რომ რასაც მევიძახი, ნამდვილად ეს ყველაფერი საქართველოსში, ასე ვთქვათ, აქვს ადგილი რომ იყოს და ზუსტად ისე არის, როგორც ეხლა მე თქვენ გიყვებით. ამიტომ ხო გეუბნებით, კიდევ ერთხელ ვიტყვი ესეთ რამეს, ანუ დაივიწყეთ ეს გიჟები და გადარეულები და ეს რესტორანში როლები, ეს არ მოხდება. კიდე ეს მოხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ სახელმწიფო მაგაზე რეაგირებას არ მოახდენს და თუ ქორწილებში სრულ ანუ ტრადიცია გახდება, ეს გახდება მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ სახელმწიფო რეაგირებს ამაზე, ხოლო ის ადამიანები, ვისაც შეუძლიათ ამას წინაუდგენ და რაღაც ამას არასდროს არ აუდგებიან წინ, იმიტომ რომ იციან რომ სახელმწიფოს თვალში ისინი არ იქნებიან მართლები გამეორდები, მე ყოველთვის ვიძახი სახელმწიფოს ძალიან არ მოწონს ხოლმე, როდესაც ის ხედავს რომ ვიღაცა, თუნდაც ინდივიდუალური ადამიანი იმ ფუნქციას უფრო კარგად ასრულებს ვიდრე მას აქვს ის თავისთავზე აღებული. ამიტომ ხო ეს ყველაფერი არის გასათვალისწინებელი. გიჟებს თავსვანებებთ, ეტაპობრივ შემოყვანას და ესეთ რაღაცებს ასევე თავსვანებებთ, იმიტომ რომ ეტაპობრივი ნიშნავს რა, ანუ ნიშნავს დისკრიმინაციას, ნიშნავს დაგვიანებას და ნიშნავს, რომ კიდევ უფრო დიდი რაოდენობის ხერხლიჩ გვექნება ჩვენ, მანამ სანამ ჩვენ ვფიქრობთ, ანუ როგორ გადავწყვიტოთ, რომელ ადამიანს აქვს უფლება, რომ თავი დაიცვას და რომელს არა. ყველა ესეთი შეზღუდვა, რომელიც მოქმედებს, ის პირველ რიგში ურტყავს ყველაზე, ანუ ნაკლებად შეძლებულ მოსახლეობის ფენას, ყველაზე გაჭირებულ ფენას, რომელსაც არ აქვს საშუალება, რომ ისარგებლოს ამ ყველაფრით და მე რა თქმა უნდა, ადის უფრო ზევით და შეიძლება თუნდაც ყველაზე მდიდარ ფენასაც ადეკვატურად, ანუ ანალოგიურად შეეხოს. თავდაცვის უფლება, ხო გეუბნებით, ჩემი მოსაზრებით არის ნებისმიერ ადამიანის უფლება იმ პირობით, რომ მას აქვს წვლომა იმ საშუალებებზე, რომ ეს თავდაცვა, ასე ვთქვათ, ეს უფლება აღასრულოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს უფლება გინდა ქონიათ, გინდა და არა, როგორც უკვე თქვი, საქართველოს შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საშინელი დისკრიმინაცია პრაქტიკულად და თავდაცვა არის არა უფლება, არამედ პრივილეგიად არის ქცეული სახელმწიფოს მხრიდან და ეს პრივილეგია არის ხელმისაწვდომი მხოლოდ თანამდებობის პირებისთვის. ყოველთვის ესე არისო, მე მახსოვს ადრე მაგალითად 90-იანი წლების ბოლოს, მათ შორის ესეთი ჩანაწერი იყო, რომ იარაღის ტარების და ფლობის უფლება, ტარების უფლება ჰქონდა მათ შორის გამომძიებელ ჟურნალისტებს, იმიტომ რომ ისინი ანუ სახელმწიფო საქმიანობაში იყვნენ ჩართულები და მათთვის უნდა ყოფილიყო ეს იარაღი ხელმისაწვდომი, რაც კარგი ჩანაწერია, უდაოდ კი ჟურნალისტები სახელმწიფო საქმეს ახორციელებენ და ჟურნალისტებს ისევე როგორც ჩვეულებრივ ადამიანებს, ისევე როგორც მე და თქვენ, ანუ ერთნაირი უფლება ქონდეს, უნდა ქონდეს საკუთარი თავის დაცვის იმ საშუალებებით, რა საშუალებითაც არის ჩვენთვის ხელმისაწვდომი და იმათვის ხელმისაწვდომი, ვინც შეიძლება ჩვენზე იდეალოს, ანუ ამ შემთხვევაში კრიმინალზე არის ლაპარაკი. თავიც მე მგონი გასაგებად აგიხსენით ჩემი პოზიცია ამასთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ ვიძახი, ანუ მე არავის არ ვეჩხუბები, არავის ასე ვთქვათ არ ვეწინააღმდეგები, მე უპირისპირებ ამ ადამიანების არგუმენტებს ჩემ არგუმენტებს. მოწვევა ჩემი ძალაში არის ამ გადაცემაში, ვინც უსმენთ ამ გადაცემას, შეგიძლიათ გირჩი TV-ის მეშვეობით, შეგიძლიათ ჩემი Facebook page-ის მეშვეობით, შეგიძლიათ Facebook-ზე ჩემი პირადი page-ი იპოვოთ. მომწერეთ და რა მომზანდით აქა და გავაგზავნოთ ამ თემაზე საუბარი და რა ვიცი, ნახოთ ორივე მხარეს რა არგუმენტები გვაქვს და ვიმსჯელოთ ამ თემაზე, იმიტომ რომ მე არ მინდა საბოლოოდ შეზე გამოდის რომ მე დიქტორი საუბრობ, ანუ მაუწყებლობ, ასე ვთქვათ, და არ მინდა რომ ესეთი ფორმატი იყოს, მინდა რომ ორმხრივი იყოს და რაღაც განხილვას და დისკუსიას ქონდეს ადგილი. რასაც მე ვამჩნევ არის ის, რომ ანუ Facebook-ი ყოველ შემთხვევაში ერთგვარი ესეთი ხომ ლაკმუს ქაღალდი არის, ანუ იქიდან ხვდებით ხოლმე რა მიმდინარეობები არის, მე ხედავ რომ ძალიან ბევრი ადამიანის, ძალიან დიდი ადამიანების ჯგუფი ანუ ითხოვს ამ უფლებას, ანუ ითხოვს იარაღის დარებას, იმიტომ რომ ხედავთ ჩვენ სიტუაცია, ანუ კრიმინალთან დაკავშირებით, ანუ უარესდება ადამიანები, ხედავენ რომ ისინი დაუცველები არიან აბსოლუტურად, რომ პატრონ მაგათ ასე ვთქვათ არ ყავთ, მიუხედავად იმისა რომ პატრონად გვევლინება ყოველთვის სახელმწიფო და თავისთავად ხადია გამოსავალს ისინი ეძებენ იმაში, რომ ცდილობენ რომ ასე ვთქვათ ხო რა საკუთარ თავზე აიღონ საკუთარ უსაფრთხოებაზე ზრუნვა, მაგრამ ტექნიკური ხო გეუბნებით საშუალებების გარეშე ეს არ შეუძლებელია, ანუ
უამრავი რაოდენობა ადამიანების ფიზიკურად მათ არ აქვს საშუალება უბრალოდ თუ რა ვიცის ასე თქვა ფიზიკურად ფიზიკური ასე თქვა ძალა განავითარონ და რაღაც ორთაბძოლები ისწავლა ძალიან ეფექტური თავდაცვა საშუალება არის რაზეა ლაპარაკი მაგრამ ნუ ჩვენ ცხოვრობთ იმ ეპოქაში რა ეპოქაში ჩვენ ცხოვრობთ ან ადამიანი კომპიუტერთან უფრო მეტ დროს ატარებს ვიდრე გარეთ ფეხით სიარულისას და ნუ თავის თავად ხადია ხა კარგი ფიზიკური ფორმა სულ უფრო ასე თქვა და ეს ფიზიკური ძალა ანუ საჭიროებების რაღაც უკვე ბოლოში ექცევა ნელ-ნელა და ანუ სხვა უნარდ ჩვეები და სხვა თვისებები გამოდის წინა პლანზე, ამას ვერ გავექცევით, ანუ ესეთია ჩვენი საზოგადოება და ცოტახანში ალბათ ხო ანუ კარგი ფიზიკური ფორმა და ეს ორთაბძოლები უფრო ეგზოტიკა იქნება, ვიდრე რა ვიცი, ჩვეულებრივი ამბავი. კარგით, რახან ახლა ჯერჯერობით ჩვენ იარაღის თეორიის ასე თქვა რუბრიკას ჯერჯერობით ანუ ვერ ვაბრუნებთ, ანუ ცოტახანი არ იქნება ახალი გამოშვებები. მაშინ გავიხსენოთ ძველი ტრადიცია და ძველი ტრადიცია ჩვენი არის ანუ safety ტიპები, ანუ რაღაც რჩევები იარაღის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, რომელთაც ხოლმე მე ადრე გადაცემებს ვამთავრებდი. დღეს რაც მინდა მოგიყვეთ უსაფრთხოებაზე, ხანდახან გავმეორდები ხოლმე, მაგრამ ეხლა 50-ზე მეტი გადაცემაა. მე მგონი ბევრად უფრო მეტი გადაცემა არის გასული და ეხლა თავისთავად ცხადია, ხანდახან შეიძლება რაღაცა გავმეორდე ხოლმე, როცა უსაფრთხოებას საუბრობ, მაგრამ არაფერი ცუდი ამაში არ არის. კიდევ ერთხელ ყველამ გავიხსენოთ უსაფრთხოება რამდენად მნიშვნელოვანია. როდესაც ეხლა ანუ ჩემ შემთხვევაში ანუ უამრავ ადამიანთან გაქვთ ურთიერთობა და რაღაც ბევრი არაგებთან და ასე შემდეგ, ანუ ხანდახან ხოლმე ისეთი შემთხვევების შესახებ ხდება შემთხვევა ცნობილი, რაც წარმოუდგენელია და ალბათობა ასე ვთქვათ იმისი, რომ ეს შედეგი მეორეჯერ დადგება ან ესეთი რაღაცა მოხდება არის ძალიან მცირე. მაგრამ მე მაინც მინდა ხოლმე ამ შემთხვევების შესახებ მოგიყვეთ. ამბობენ რომ ანუ იარაღს აქვს ორი მტერი, ეს არის პოლიტიკოსები და ჟანგი და ჟანგი ანუ სერიოზული პრობლემა არის. იარაღი კინის დეტალებისგან არის დამზადებული, კი რაღაც ნაწილები ახლა უკვე პლასმასისგან კეთდება, რაღაც ნაწილები ალუმინისგან კეთდება. ძალიან წინწავი და ანუ რკინის დეტალების ანუ დამცავი ასე ვთქვათ დაფარვების ტექნოლოგიებიც განვითარდა და ბევრად უფრო ესეთი ყველა ბევრად უფრო გამძლე დაფარვებია, რომელიც მათ შორის კოროზიისადმი მდგრადობით გამოირჩევიან და თანამედროვე იარაღები მეტწილად არიან ანუ ეს რაც ამერიკელები ეძახენ low maintenance იარაღები, ანუ ნაკლები ყურადღება ჭირდებათ, ნაკლები ზეთვა და ნაკლები წმენდა, მაგრამ მაინც ჟანგს რაც შეეხება, ანუ ადამიანს მოვიდა ესეთი შემთხვევა კალაშნიკოვის სისტემის კარაბინიდან ისროლა რაღაც რაოდენობა ვაზნების, რომელიც საბოლოო ჯამში როგორც ჩანს, ანუ საბოლოო ჯამში აღმოჩნდა კოროზიული. კოროზიული ვაზნები ნიშნავს რა, რომ ანუ კაფსული შედგება ისეთი ნივთიერებისგან, რომელიც ანუ მარილ შეიცავს, ეს მარილის დალექვა ხდება რკინის დეტალებზე, მარილი იწოვს ჰაერს და ეს იარაღი იჟანგება. კალაშნიკოვის სისტემის იარაღი თუ ჩახმახი არის დაწეული, ამ შემთხვევაში ხო წინა მდგომარეობაში არის, ის აწვება ნემსას და ნემს არის გამოშვერილი წინ. გამოშვერილი ნემსა ამ ჟანგის შედეგად გაიჭედა საკეთში, ადამიანმა გადაკრა იარაღს, გადაკრა საკეთს ასე ვთქვათ და მოხდა გასროლა. კიდე კაი რომ მეორე უსაფრთხოების წესი ანუ დაცული ქონდა, უსაფრთხო მიმართულებით ქონდა მიმართული ლულა და არავინ არ დაშავდა. აქედან რჩევა შემდეგი, ანუ ყოველთვის კვირაში ერთხელ ან რა ვიცი თვეში ერთხელ გააჩნია ვის როგორი ასე ვთქვათ რეგლამენტი აქ იარაღის გამოყენების, შეამოწმეთ იარაღის ცველი როგორ მუშაობს, ანუ სრული ფუნქციონალი გაიარეთ ასე ვთქვათ, ხო, ანუ საკეთი ცველი თუ რაღაც სხვა სისტემებით არის აღჭურვილი, რამდენად ეს სისტემები გამართულად მუშაობს, ანუ დაშალეთ და შეხედეთ ყველა დეტალი, ასე ვთქვათ, გააკონტროლოთ ყველა დეტალის მდგომარეობა. ხანდახან ხო გეუბნები, აი ესეთი რაღაცეებით შეიძლება მოხდეს, ამიტომ კონტროლი დეტალებზე არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბზარები, უჩვეულო ცვეთის ნიშნები, ანუ ყველაფერი, ამას უნდა მიაქციოთ ყურადღება. Ну, в принципе, რავი, რჩევითაც ასე თქვა დაასრულეთ გადაცემა, ანუ იარაღის ასე თქვა თავდაცვის უფლებაზეც ანუ მოგიყევით და პრინციპში რავი, დღეისთვის სულ ეს არის, უბრალოდ პატარა ესეთ სპოილერს შემოგთავაზებთ. შემდეგ კვირას, ანუ მე აქ ამ სტუდიაში მექნება, ანუ მოგიყვებით უზომო პოპულარულ იარაღზე, ანუ ამერიკაში და გარკვეულ სხვა ქვეყნებში, მაგრამ საქართველოში პრაქტიკულად ეს იარაღი არის უცნობი. მე გამიმართლა, ანუ ეს იარაღი ასე თქვა ჩავიგდე ხელში, გავიფორმე, მის მფლობელი გავხდი და მოამზადებ თქვენთვის გადაცემას, მოვიტან ამ იარაღს აქ ასე თქვა და ანუ ძალიან ესეთი საინტერესო ექსკურსი გვექნება, მათ შორის ანუ ამერიკაში იარაღის წარმოების ისტორიაში და კონკრეტულად ამ იარაღს გაჩვენებთ, ასე თქვა, რა ვიცი, შევხედავთ ანუ რა კონსტრუქციის არის, რა თავისებურებები გააჩნია და ასე რომ რა ვიცი, დაელოდეთ შემდეგ გადაცემას და როგორც ყოველთვის გადაცემის ბოლოს ბედნიერ უიკენდს გისურვებთ ყველას და მადლობა რომ გვიყურეთ.